Ну, первое лишь именно огнишно, რომ ეს ცვლილება უკვე დიდი ხანია მზადდებოდა, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულებით გვაქვს ვალდებულება, რომ მოხდეს ჰარმონიზება ჩვენი კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან და იქ ყველა ქვეყანაში ესეა თეორიულ ნაწილთან ერთად არის პრაქტიკული გამოცდა. ჩვენთანაც მოხდა ამ კანონმდებლობის მიღება და მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ არსებობს სტატისტიკა ოფიციალური, რომლის მიხედვით 35% საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების გამოწვეულია ახალბედა მძღოლების მიერ. Но ფაქტია, რომ ის თეორიული ნაწილი არ აკმაყოფილებდა უსაფრთხოების კუთხით არსებულ სტანდარტებს და როცა გზებზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ რაც არ უნდა ინფრასტრუქტურა მოეწყოს, რაც არ უნდა ავტომანქანის უსაფრთხოება გაიზარდოს, მთავარი ფაქტორი მაინც არის ადამიანური. და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პრაქტიკული გამოცდა სრულად ამოქმედდეს და ის მძღოლები ათასობით, რომლებიც მომავალში აიღებენ მართვის მოწმობას, იყვნენ როგორც თვითონ დაცული, ისე სხვა ადამიანებიც დაცული და უფრო მეტი უსაფრთხოების ხარისხი ქონდეს ქვეყანაში. ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ხელშეუწყობს იმას, რომ ეს შემცირდეს, თუმცა სხვა მიმართულებებიც არის, რა თქმა უნდა, ავტომანქანების უსაფრთხოებაზეც არის საუბარი, გზების ინფრასტრუქტურის მოწყობაზე და როცა მოძრაობაზე ვსაუბრობთ, ეს ყველა ელემენტია მნიშვნელოვანი, მაგრამ ადამიანური ფაქტორი ერთ-ერთი მთავარია. და დღეს არსებული მონაცემებით, რომ მე როგორც აღნიშნე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ახალბედა მწყოლების, აი იმ ადამიანების, ვინც ეხლა იწყებენ მოძრაობას, ეხლა იღებენ მართვის მოწმობას, თავიდანვე ქონდეთ ის უნარჩვევები, რაც ამ რისკს შეამცირებს ზებზე ავარიების და სხვა ქვეყნების გამოცდილებამაც ანახა, რომ მე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სისტემა დაიხვეწოს მართვის მოწმობის გაცემის და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ამ მიმართულებით ალბათ დაიხვეწება თვითონ სკოლების დონეც, იმიტომ რომ უკვე მოთხოვნა გაჩნდა, უკვე გაჩნდა მოთხოვნა და ეს თავისთავად ბუნებრივია გამოიწვევს გარკვეულ კონკურენციას სკოლებს შორის, ხომ? თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ მე როგორც მომხმარებელი უნდა ვიყო დაცული და ალბათ განათლების სამინისტრომ უნდა შექმნას ბაზა ესეთი სკოლების, რომელიც საქართველოში დაახლოებით 1300-1400 სკოლაა, თუმცა აქედან სულ რამდენიმე ასეულია, რომელიც სერტიფიცირებულია. უნდა შეიქმნას ერთიანი ბაზა და მე უნდა დაინერგოს გარკვეული, აკვია, მინიმალური მოთხოვნები და ამ სკოლებს უნდა კონდეთ რაღაც გულებიც უნდა მიენიჭოს, ან შეიძლება თვითონ მომხმარებელმა მიენიჭოს და შეიძლება, რა ქვია, თვითონ გამოცდის ჩაბარების კუთხითაც როცა დაუშვათ გავლენ, ესენი ბუნებრივია იქ მითითებული იქნება, უნდა იყოს მითითებული რომელი სკოლა გაიარეს, ხო? რომ ამ ყველაფერს ერთად შეკრა მოხდეს. ამჟამად არის ესეთი სკოლები საქართველოში, რომელიც აკმაყოფილებს, მაგრამ ეს რაოდენობა უფრო მეტი უნდა იყოს და ის არა კეთილს ინდისიერის სკოლები, უნდა ბუნებრივია უნდა გაიცხრილოს, ხო? აქ ორი მიდგომა, ერთი რომ ეს ბუნებრივად მოხდეს, ხო? მაგრამ ამასთან იმის გათვალისწინებით, რომ ეს მომხმარებელს ეხება და მე როცა მიძვირდება უკვე გადასახადი, ხო? მეც უნდა მქონდეს რაღაც დაზღვევა და მხარდაჭერა და სახელმწიფოსგან და სახელმწიფომაც უნდა აიღოს გარკვეული ვალდებულება, რომ კეთილს ინდისიერი, რა ქვია, მოთამაშეები, ანუ ინსტიტუტები იყვნენ და ყველა ქვეყანაში ესია მაგალითად, რომ სკოლებს აქვთ გარკვეული სერტიფიკატია თუ ეს ლიცენზია და მათ აქვთ გარკვეული მინიმალური, რა ქვია, როგორც ინფრასტრუქტურა, ხო? ისე ადამიანური რესურსი, რომელიც აკმაყოფილებს ამას. კი, ინფორმაცია რა გაქვთ იგეგმება სამომავლოდ აი ამ ავტოსკოლების გადახრების საკითხით,
ესეთი მცდელობა იყო ბევრჯერ და არის ესეთი მცდელობა, თუმცა პრობლემა რჩება ის, თუ ვინ აიღოს ეს საკითხი თავის იმაში, შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ეკონომიკისა და მრავალი განვითარების სამინისტრომ, თუ განათლების სამინისტრომ, თუ სხვა ინსტიტუტმა. ვინ უნდა მიანიჭოს ეს სერტიფიკატი, რა სტანდარტები უნდა იყოს, თუმცა მინდა აქვე აღნიშნო, რომ საქართველოში არის იგივე საავტომობილო ფედერაცია, სადაც გამოცდილი ისინი არიან, ხო, პროფესიონალი, აქვეა ტრენერებიც, არის სხვა ის აქვეა გაერთიანებებიც, სკოლებიც და უკვე შეიძლება, რომ შეიქმნას ეს სისტემა. მონაცემთა ბაზა ონლაინ იყოს, დაუშვათ, განთავსდეს სკოლის შესახებ ინფორმაცია, მე როცა დავაპირებ მართვის მოწმობის აღებას, უნდა მქონდეს ეს ამ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა და ამ სკოლების გარკვეული, როგორ ვთქვა, ის მონიტორინგიც ხორციელდებოდეს, რომ ეს კარგია როგორც სახელმწიფოსთვის, ისე მოქალაქეებისთვისაც, უფრო დაცული ვიქნებით, იმიტომ რომ ახალი პირობები ბუნებრივია უფრო მეტის გადახდა მიწევს, რომ მართვის მოწმობა ავიღო, ხო? და მეც უნდა მქონდეს გარანტია, რომ კარგი სკოლაა, ხო? და რაღაც დაცული ვარ ამ კუთხით და იმ შესაბამის ცოდნას მივიღებ, ის საფასურსაც ვიხდი. იმ თხოვნით, რომ იქ არ არის დიდი ჩარევა ამ სკოლებში, მაგრამ არის მინიმალური მოთხოვნები სკოლებს მოეთხოვებათ და არის ქვეყნები, სადაც მაგალითად თუ ისეთი სკოლებიც არის, თუ ის გასცემს, რა ქვია, ცნობას, რომ ეს ადამიანი მზად არის, ხო? მან შეიძლება მიენიჭოს მართვის მოწმობა, ესეთი გამოცდილებაც არსებობს, მაგრამ ეხა ჩვენ აქამდე ჯერ არ ვართ მისული. არის ქვეყნები, სადაც აუცილებელია, რომ ესეთი სკოლების მიერ კონდეს, რა ქვია, ცნობა, რომ შენ გაიარე და მერე გადიხარ გამოცდაზე. საათების რაოდენობა. ხო, თუმცა ეს სკოლები ბუნებრივია მოწმდება და ახლა ევროპის ქვეყნებში გადასახადი უფრო ძვირია მართვის მოწმობის აღება, ეხლა ვიცით, რომ ერთხელ ვიღებთ ამას, ხო, და არ არის არსად იაფი. იმიტომ რომ აქ იმ არა მარტო თეორიულზეა საუბარი, აქ არის პრაქტიკულ გამოცდაზეც, ხო, და აქ შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ავტომანქანები ჭირდება, რა ქვია, კამერებით, ტექნოლოგიებით და უბრალოდ კარგი ის იქნება, რომ თუ ადრე იყო შემთხვევები, როცა ფაქტიურად თეორია გამოდიოდა და რეალურ პირობებში ტარების არავითარი უნარჩვევები არ ქონდა, ეხლა უკვე ეს ჩვევები პროფესიონალი მძღოლი ვერ გახდები, მაგრამ ისეთი უნარჩვევები ქონდეს მინიმალური, რომელიც თავიდანვე ხელშეგიწყობს უფრო უსაფრთხოდ იმოძრაო.